პოლიტიკურმა პარტიებმა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის წინასაარჩევნო კამპანია დაიწყეს. ქართულმა ოცნებამ გურჯაანში მერობის კანდიდატად ზურაბ, უტიაშვილი, ნაციონალურმა მოძრაობამ სერგი, კაკალაშვილი და პარტია გახარია საქართველოსთვის სიმონ, ქოჩორაშვილი წარადგინეს. უკვე ცნობილია სოფლებში დეპუტატობის კანდიდატების ვინაობაც. რა ინფორმაცია აქვს ამომრჩეველს 2 ოქტომბრის არჩევნების შესახებ? გურჯაანში მარტივი შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხვა ჩავატარეთ. გამოიკვეთა, რომ რესპონდენტების უმრავლესობა დღემდე არ იცის, თუ რა არჩევნები ტარდება. არ ვიცი რა არჩევნები ტარდება. ეხლა საპარლამენტო არჩევნები არ უნდა იყო. 2 ოქტომბერს რა არჩევნებია, კარგად არ ვიცი. რა ხდება ამ ქვეყანაზე, არ ვიცი. არ ვიცი რა არჩევნები ტარდება, არ ვიცი. არაფერი გარეთ არ გამოსულ არ არის. საპრეზიდენტო? ვეღარ ვიცი, რა ვიცი, სულ არჩევნებს გაიძახიან. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ადგილობრივი საკრებულოს არჩევნები ტარდება. ქალაქის მერს აირჩევენ, ადგილებზე კიდე საკრებულოს გამოიწვევს. თვითმმართველობის არჩევნები. ტარდება ადგილობრივი არჩევნები, ირჩევთ მერებსა და კანდიდატებს, სადეპუტატო კანდიდატებს. არა, რა არჩევნები ტარდება 2 ოქტომბერს? არ ვიცი. ვიცი თვითმმართველობის არჩევნებია, მაგრამ რითვის უნდა მივიდეთ, ეგეც ვიცით. ვინ უნდა ავირჩიოთ? რა ვიცი, მერი უნდა ავირჩიოთ. ადგილობრივი არჩევნებია რა, მერების არჩევნები. კიდევ ვინ უნდა ავირჩიოთ? დეპუტატი კაც. სოფლის. თვითმმართველობის. ვინ უნდა ავირჩიოთ? მე არ შეიძლება გადაწყვეტილი არა. ანუ ვის ვირჩენთ აი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე? ხო, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წევრებს ვირჩიოთ. საკრებულოს თავმჯდომარეს.